ვასადაც 9 შორის აღნიშნვაზე, ნუ ჯერ პატარა განმარტება გავაკეთოთ და მე უკვე ვიმსჯელოთ აი ამის მნიშვნელობაზე. გასაგებია რომ ეს არის პოლიტიკური საკითხიათ იქცა, იმიტომ რომ მართლაც რა ქვია, დასავლეთი თუ საერთოდ აღნიშნავს და დიდად აღარ აღნიშნება, უნდა ითქვას. ეს ძირითადად საფრანგეთში აღნიშნავენ ხოლმე თქვათ 8 მაისს, სხვათა ჩეხეთში, სლოვაკეთში. დიდად ეს დღესასწაული ასე ვთქვათ არ აღინიშნება. აი იგივე უკრაინაში მაგალითად ამას ხსოვნისა და მიტევების დღეს უწოდებენ და საინტერესოა სწორედ მიტევების თვალსაზრისისაც პირველ რიგში ალბათ გერმანია გულისხმება. და რასაკვირველია მეორე მხარეზე არის რუსეთი, რომელთან მთელი ეს მითოლოგიზაცია რუსული ისტორიისა სწორედ 9 მაისს უკავშირდება. პუტინისათვის ეს არის უმთავრესი დღესასწაული, ამიტომაც არის დიდი მსჯელობა თუ რა მოხდება ხვალ, რას გააკეთებს თქვათ პუტინი და ეს უკვე სხვა საკითხია, მართლა სხვა რა მოხდება. ჩვენთან დგას საკითხი ასე, მართლაც აი ვთქვათ დასავლეთის ქვეყნებთან ერთად 8 მაის თუ 9 მაისი როგორც პოსტსაბჭოთა ქვეყანა. ეხლა როგორ საქართველოს იყო საბჭოთა კავშირის ნაწილი, საბჭოთა კავშირმა დიდი როლი ითამაშა გერმანელების დამარცხებაში, არა ისე როგორც საბჭოთა კავშირის დროს გუყვებოდნენ, რომ ფაქტობრივად მხოლოდ საბჭოთა კავშირი იყო ვინც ებრძოდა გერმანიას, ასაკურველი სხვების ებრძოდნენ, მათი როლი ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ მათ შორის საბჭოთა კავშირისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს შეიარაღება ლენდლიზი, რომელსაც ახლა ამერიკა იწყებს და სხვა შორის ხვალ მოაწერს პრეზიდენტი ხელს ამ ლენდლიზის კანონს, ძალიან მნიშვნელოვანი იყო საბჭოთა კავშირისათვის ამითი მიიღეს მათ. ძალიან სიმბოლურია სხვა შორის ლენდლიზი. რასაკვირველია, რასაკვირველია, სიმბოლოებით ხდება ბევრი რაღაცა, სიმბოლოები განსაკუთრებით მნიშვნელოვანია პუტინისათვის, მოგეხსენებათ აი მისი სიყვარული რიცხვებისადმი 888 და ავიც სხვა დღეები. ხო. თუმცა რეალურად ხო როდის მოეწერა, ხო რომ არის ლაპარაკირო საერთოდ შვიჩია, ხო? არა, შვიჩი. და მეორე ჩაიბარა რა ქვია, როგორ ხდება, ახანც მაღაზე მიდგა საუბარი, შვიჩი მოაწერა გენერალ პოლკოვნიკმა იოდლმა ხელი რაიმსში, ანუ დასავლეთში, ხელი სტალინმა თქვა, რომ ეს არ არის მთლად, ესე იგი კაპიტულაცია. საბოლოო კაპიტულაციაზე კი მოაწერა იოდლმა ხელი, მაგრამ ეს არ არის საკმარისი იმის გამო, რომ ჯარები სხვადასხვა დანაყოფებს, მაგალითად რა ქვია, საჰაერო ძალებს, საზღვაო ძალებმაც უნდა ცალკე მოაწერონ კიდევ ხელი ამაზე და მოითხოვა, რომ მას უნდოდა უფრო რასაკვირა პომპეზური და უნდოდა, რომ ეს მომხდარიყო საბჭოთა ჯარების მიერ ოკუპირებულ ტერიტორიაზე და სწორედ ასეც მოხდა. არის კარლსჰორსტში, ბერლინში, უბანია ერთ-ერთი, ერთ-ერთ შენობაში მოხდა აი ეს ხელმოწერა. ჟუკოვი იყო და მეორე მხარეზე უკვე რა ქვია, გენერალ ფელდმარშალი კაიტელი და მასთან ერთად აი ამ სხვადასხვა დანაყოფები არ ქვია, ნაწილების, სამხედროების მათმა წარმომადგენლებმაც ხელი მოაწერეს. ღამით დაიწყო ხელის მოწერა, რა ქვია, ამ პროცესი, ამ მოლაპარაკებებისა და კაპიტულაციის, უპირობო კაპიტულაციის 8-ში და გაგრძელდა 9-ში გადავიდა. 0 საათსა და 17 წუთზე მოეწერა ხელი. მათ შორის განსხვავებები ხო იყო დროში? დროში თუ ახლა ბერლინის დროით ვამბობთ და მოსკოვის დროით იყო პირველი საათი 17 წუთი. ხო? თუ 2 საათი 17 წუთი, ამ 2-ით იყო განსხვავება, მაშინ თუ 1 საათით იყო განსხვავება. და მე რა ქვია, 9-ში იყო აი ეს დიდი ფეიერვერკი, რომელიც სტალინმა მოაწყო. 9 მაისს მოსკოვში, რომელიც გადაღებულიც არის და ალბათ ყველას გვინახავს. მაგრამ თვითონ სტალინი ეს დროს არ ხდებოდა ამისი დიდი ზეიმი, არც ხრუშჩოვის დროს არ ხდებოდა. ბრეჟნევს დაჭირდა ისევ ლეგიტიმაციისათვის, აი ესე როგორც მაგალითად დღეს პუტინი ამას იყენებს და ამბობს, რომ დენაციფიკაციაც აწყობს უკრაინაში და ასე შემდეგ, ბრეჟნევსაც თავისი ძალაუფლების ლეგიტიმაციისათვის, საბჭოთა კავშირისათვის და ასე შემდეგ ჭირდებოდა და 65-დან დაიწყო აი ეს განსაკუთრებულად აღნიშნა 9 მაისის. როდესაც ამთხოვნ, რომ დასავლეთში ზეიმობენ, აი ერთ-ერთი უნიშნულოვანესი ასაკული ამერიკის შეერთებული შტატები იყო და დიდი ბრიტანეთი, არც ერთგან და არც მეორეგან დიდად ეს დღე არ აღინიშნება. ფრანგები აღნიშნავენ, როგორც უყვებ თქვი.
საერთოდ უნდა დავსვათ, მე ვფიქრობ ერთი კითხვა საბოლოო ჯამში რომ საერთოდ ხო? და როგორ გიზი? იცით რა არის, რა ქვია, რაღაცნაირად ჩვენთან ჩამოყალიბდა ეს ტრადიცია. როგორც არ უნდა იყოს და საბჭოთა კავშირის ნაწილი იყო და ჩვენთვის ალბათ უფრო სწორია 9 მაისი. გასაგებია რომ ეს პოლიტიკური თემა. იმიტომ რომ ნახეთ შუჩი რომ მოაწერა იქ რაიმსში, რა ქვია, მოეწერა ხელი, რვაში იყო რომ უნდა შეწყვეტილიყო ღამით 23 საათზე და რაღაც წუთებზე უნდა შეწყვეტილიყო სროლა. სინამდვილეში გრძელდებოდა, მათ შორის აგერ 2-ოდე დღის წინ ციგნის პრეზენტაცია იყო მკვლევარი ერიკ ლის, რომელიც ეხება ტექსელს და ტექსელზე ქართველები და გერმანელები დიდი ხნის შემდეგაც მაისში ერთმანეთს ხოცავდნენ. მაგრამ ნუ სინამდვილეში ესე დიდი შეწყვეტა მართლა ცეცხლის მოხდა უკვე რვაში. საერთოდ მე დავსვავდი კითხვას ასე და წელს ვიფიქრე ამაზე განსაკუთრებით უკრაინის ომის პირობებში, რომ საერთოდ რისთვის აღნიშნოთ? რა მნიშვნელობა ჰქონდა საქართველოსთვის ესე დიდი? კი, ნამდვილად ფაშიზმის დამარცხება არის. ძალიან და რატომ არის დასვენების? უკვე რატომ არის? უნდა მე ვფიქრობ, ეს უკვე უნდა გაუქმდეს. და არ არის საჭირო ამის ესე აღნიშნა, ეს იყოს ესევე, რა ქვია, გახსენების დღეთ, როგორც მაგალითად იგივე უკრაინაში ვისაც მოუნდება წავიდეს ვაკის პარკში თუ კიდევ არის ვინმე დარჩენილი, ან მათი შთამომავლები ეს აღნიშნონ, მაგრამ ეს არ იყოს უქმე დღე და არ იყოს რაღაცა განსაკუთრებული. შეგვიძლია თუ არა ჩვენ ბოდიში გაწვეტინებ? ანუ საერთოდ ერთგვარი ეს შემზღუდავი ჩარჩოები მოვაცილოთ, გულისხმობ რას? ანუ ეს კონკრეტულად ვთქვათ გერმანელ ფაშისტებზე გამარჯვების დღე კი არა, ზოგადად მათ შორის უკრაინის ამბებიდან გამომდინარე რუსულ ფაშიზმზე და ნებისმიერ ფაშიზმზე გამარჯვების დღეთან სიმბოლოთ იყავს. ხო, მაგრამ ეხლა არ გამოვა ეხლა იგივე რუსულ ფაშიზმზე, როცა ვლაპარაკობთ და თუნდაც გიხმაროთ სიტყვა ტოტალიტარიზმი, არ გამოვა ეგ სწორი, იმიტომ რომ ეხლა სწორედ რუსები იყვნენ ისინი, ვინც ერთ-ერთი დამარცხებელია და მნიშვნელოვანი დამარცხებელი და ბერლინშიც რუსები შევიდნენ და ასე შემდეგ, ეგ იქნება ასევე ისტორიის გაყალბება და არ მიმაჩნია სწორად. ეს დღე როგორც მაგალითად არის ბაიამ ტოტალიტარიზმის მსხვერპლთა დღე, როდესაც გერმანიამ და საბჭოთა კავშირმა ხელი მოაწერეს ხელშეკრულებას, რომლის მიხედვით აღმოსავლეთ ევროპა გაიყვეს და სინამდვილეში ბიძგიმისა, აი ამ ეგრეთ წოდებული რიბენტროპ-მოლოტოვის ან სტალინ-ჰიტლერის პაქტმა იმას, რომ ჰიტლერს ხელი გაეხსნა და დაიწყო 1 სექტემბერს მეორე მსოფლიო ომი და შემდეგ 17 სექტემბერს კი საბჭოთა ჯარები შევიდნენ იგივე უკვე დამარცხებულ პოლონეთში და მე კატინის ტყეში დახვრიტეს პოლონელი ოფიცრები და არამხოლოდ ოფიცრები, სამოქალაქო პირებიც იყვნენ იქ. გასაკვირველია, ეს დღე უნდა აღინიშნებოდეს უფრო სერიოზულად. საერთოდ უნდა ვთქვა, ეხლა მანამ აქ შემოვიდოდი, მანამდე ვისაუბრეთ, საქართველოს სამოქალაქო დღესასწაულების აღნიშვნა საერთოდ არ ვიცით. ხო, არანაირად, სამწუხაროა ძალიან, არანაირად ტრადიცია ამისი ჩვენ არ ჩამოგვიყალიბ და აგერ მოდის 26 მაისი და რა ხდება ხოლმე 26 მაისის დროს? ხდება რაღაცა რუსთაველზე, ასე ვთქვათ, სახალხო სეირნობა, დიდი ხანია უკვე, რა ქვია, არც ჯარი გამოდის, არაფერი. მე ვიტყოდი რომ 26 მაისის აღნიშვნაზე ბევრად უფრო მეტი უნდა ვიფიქროთ, როგორ უნდა მოხდეს. აი მაგალითად მე შემოთავაზებული მქონდა რომ რაღაც კოკარდები გავიკეთოთ ძველი პირველი რესპუბლიკის ფერებითა და ახალი რესპუბლიკის, ანუ რა ქვია, წითელი და თეთრით გავიკეთოთ ეს კოკარდები, რომელთაც აღნიშნავთ ეს ჩვენთვის საზოგადოებისათვის, ქვეყნისათვის მნიშვნელოვანი არის ძალიან ეს დღე 26 მაისი. ის რომ მაგალითად შესაძლებელია რომ საზოგადოებას უთხრათ რომ მოდით, რა ქვია, დროშები გადმოკიდოთ, ეს მაგალითად, აი რადგან ახალ საშუალება მეძლევა, ვიტყოდი რომ ძალიან კარგი იქნება თუ ყველანი გადმოვკიდებთ საქართველოსა და უკრაინის დროშებს უკრაინასთან სოლიდარობის გამო და მთელ ქალაქში და მთელს ქვეყანაში ყველამ დაინახოს რომ ჩვენ აი ამ პრობლემას, რომელიც დგას კაცობრიობის წინაშე, ჩვენ წინაშე პირველ რიგში ასაკურველი და უკრაინელი ხალხი იბრძვის, რასაკურველია ჩვენთვისაც, ამას აღვნიშნავთ თქვა 26 მაისსა და ამით პატივს მივაგებთ იმ ადამიანებს, რომლებიც დაიღუპნენ ჩვენი თავისუფლების თვისაც უკრაინაში.